რა არის ხელოვნური ინტელექტი? ეს შეკითხვა ალბათ ერთ-ერთია, რომელიც ბოლო წლების განმავლობაში განსაკუთრებული სიხშირით ისმის. Am სიუჟეტში ვერიხილოთ სიღრმისეულ და ამომწურავ პასუხს ხელოვნური ინტელექტის შესაძლებლობებისა და არსის შესახებ, რადგანაც თემა ზედმეტად დიდი და მრავალწახნაგოვანია, მაგრამ ვეცდები ცნობის მოყვარეობა ცოტათი მაინც დაგიგმაყოფილოთ. Პირველად ტერმინი ხელოვნური ინტელექტი 1955 წელს ამერიკელმა მეცნიერმა ჯონ მაკარტმა გამოიყენა. მან ეს ტერმინი განმარტა როგორც ინტელექტუალური მანქანების, ანუ ინტელექტუალური კომპიუტერული პროგრამების შექმნის მეცნიერება და ტექნოლოგია. შესაძლოა ფიქრობდეთ, რომ ხელოვნურ ინტელექტთან შეხება არ გაქვთ, მაგრამ მაგალითად, თუ კი ერთხელ მაინც გამოგიყენებიათ Google-ი რამის მოსაძებნად, სხვა ჩამონათვალს რომ აღარ შევეხოთ, ჩათვალეთ ხელოვნური ინტელექტის დახმარებით თქვენს გისარგებლიათ. 1955 წლის შემდეგ დიდი დრო გავიდა და ხელოვნური ინტელექტი სულ უფრო და უფრო ვითარდება და იხვეწება. თუმცა ბოლო წლებია განვითარებამ განსაკუთრებული ტემპი აკრიფა. Რაში იყენებს მსოფლიო ხელოვნურ ინტელექტს? Ეს შეიძლება იყოს მარტივი მეილის დაწერიდან დაწყებული განათლებით ჯანმრთელობის დაცვით დამთავრებული. კონკრეტული შემთხვევებით შეგვიძლია ვთქვათ, მაგალითად, ჟურნალისტებს შეუძლიათ, რომ ხელოვნური ინტელექტი გამოიყენონ მასალების მოძიებაში, დამუშავებაში და შემდეგ შეჯამებაში, მის ანალიზში. მაგალითად, ექიმებს შეუძლიათ გამოიყენონ იმაში, რომ მაგალითად პაციენტის მონაცემები გაუზიარონ ანამნეზი და შემდეგ რაღაც ალგორითმი დიაგნოზის სავარაუდო ვერსიები, შემოთავაზებული კვლევები მიიღონ. განათლება შეიძლება გამოყენება, როცა მაგალითად მასწავლებლები 24/7-ზე არ არიან, ხო, მოსწავლეების გვერდით, მაგრამ თუ ასეთ ხელოვნური ინტელექტის ტუტორი ყავს მოსწავლეს, დამხმარე მასწავლებელი, ის მასთან არის სულ 24/7-ზე და როცა უნდა კითხავს, რასაც უნდა, რა ფორმითაც უნდა და რასთან არის რამდენჯერაც უნდა. მაგალითად, კომპანიებს შეუძლიათ გამოიყენონ და ჩატბოტები დანერგონ, როცა მომხმარებელს რაღაც კითხვა აქვს კომპანიასთან, აღარ არის აუცილებელი, რომ იქიდან ადამიანმა უპასუხოს და მან გასცეს ამ კითხვას პასუხი. მარკეტინგში შეიძლება კარგად გამოყენება, დიზაინების შექმნა, უნდა დიზაინები არამხოლოდ გრაფიკული დიზაინები, არამედ ვიდეოები, გრაფიკული ვიდეოები, ინტერიერის დიზაინი. რეალურად ხელოვნური ინტელექტის სხვადასხვა მოდულები არის ინტეგრირებული ფაქტობრივად ყველაფერში, რასაც ინტერნეტში ვიყენებთ ან მოწყობილობებში ვიყენებთ. უკვე შეგვიძლია რომ ტელეფონს ვესაუბრებით, ეს Alexa იქნება თუ Siri იქნება, ანუ მოწყობილობებს ვესაუბრებით და ეს ალგორითმები საზღვრავენ იმას, ჩვენ მაგალითად YouTube-ზე ერთ ვიდეოს რომ ვუყურებთ, შემდეგ რომელი ვიდეო ამოგვიხდეს, ან ჩვენი news feed-ი როცა ხსნით როგორ გამოიყურებოდეს, ან მაგალითად TikTok-ზე რა ტიპის ვიდეოებით ვართ მოცული, ხო, ჩვენ სიგნალი რა არის. მაგალითად, ამერიკაში უკვე ხდება გამოყენება სესხის გაცემისას, ანუ მიიღოთ თუ არა თქვენ სესხი, რომელიღაც ბანკებს აქვთ ეს მოდულები, სესხი მიიღოთ თუ არა, რა პროცენტით მიიღოთ და რა შეთანხმებით მიიღოთ. ბერმა უნივერსიტეტმა დანერგა ისევ ამერიკაში ნიშნებით და პორტფოლიოთი შეირჩევა ხოლმე სტუდენტი და უზარმაზარი თანხა ეხარჯებათ ამერიკულ უნივერსიტეტებს აი ამ რეკრუტინგის პროცესზე. ამიტომ ბერმა დაიწყო ესეთი სისტემების დანერგვა, რომელიც პირველად გადარჩევას ახდენს აპლიკაციების. ბევრი სფეროა განსხვავებული, უბრალოდ ათვისება არ არის ერთნაირი, რამდენიმე მის გამო ერთი არის ენა, მეორე არის რომ ადამიანებმა მუშაობა უნდა იცოდნენ ამ ტექნოლოგიებთან კარგად და მესამე ეს არის რომ თვითონ შემქმნელებიც კი ამ პროდუქტების, მაგალითად OpenAI, Google-ი სრულად ჯერ კიდევ სრულად არ აქვს ჩამოყალიბებული კონკრეტული გამოყენების შემთხვევები და გზადაგზა ირკვევა რა შეიძლება გამოიყენოს. მაგალითად, კალიფორნიისა და სტენფორდის უნივერსიტეტში მომუშავე მეცნიერებმა ხელოვნური ინტელექტის მოდელი პაციენტთა 5 მილიონზე მეტ კლინიკურ ჩანაწერზე გაწურთნეს, რათა მათ ალცჰაიმერთან დაკავშირებული ინდიკატორები დაეფიქსირებინათ. მოდელი იდეალური არ არის, თუმცა მას შემდეგ, რაც ის იმ პაციენტებზე დატესტეს, რომელთაც მოგვიანებით ალცჰაიმერი დაუდასტურდათ, აღმოჩნდა, რომ ხელოვნურმა ინტელექტმა დაავადების პროგნოზირება შემთხვევების 72%-ში შეძლო, თანაც სიმპტომების გაჩენამდე 7 წელი ადრე გაკეთებული კლინიკური ჩანაწერებითაც კი. ხელოვნურ ინტელექტს აქვს ეგეთი თვისება, რომ მეცნიერებას ასწრაფებს და ამარტივებს რა შემთხვევაში და რასთან არის აიაფებს და მეორე შესაძლებლად ამ სამეცნიერო პროდუქტების ბაზარზე გატანას უწყობს ხელს. წამლების აღმოჩენაში გამოიყენება და კიდევ უფრო სწრაფ მეტად გამოიყენება მომავალში ხელოვნური ინტელექტი
და ну რთული схема, რთული მექანიზმია, რომელიც არ არის ჩვენთვის ასე ყოველდღიურად საინტერესო, მაგრამ ვიცით რომ მისი შედეგი არის უკეთესი და უფრო სწრაფად შექმნილი წამლები. კვლევაში, მაგალითად კიბოს კვლევაში გამოიყენება ხელოვნური ინტელექტი და უკვე გარკვეული პროგრესი არის, რომ სხვადასხვა ტიპის მკურნალობით, სხვადასხვა ტიპის ინტერვენციით ამის ან პრევენცია მოხდეს, ან დროული დიაგნოსტიკა, ან შემდეგ მკურნალობა. ასევე გამოიყენება გენეტიკურ ანალიზში, რაც გენეტიკურად მიდრეკილი დაავადებების ჯერ დიაგნოსტიკისთვის შეიძლება იქნას გამოყენებული და ანუ შემდეგ პროფილაქტიკისთვის ან მკურნალობისთვის. მეცნიერების აჩქარება ისწავლ ზუსტად იმ გარღვევებს, რომელსაც შემდეგ შეუძლია რომ გარდატეხა მოახდინოს მედიცინაში, იქნება ტექნოლოგიებში განათლება, შენ ზოგადად დიდ სფეროებში სწრაფად მოხდეს აღმოჩენები, რომელიც შემდეგ ბაზარზეც გავა. ხელოვნური ინტელექტის გამოყენება აქტიურად დაიწყეს სკოლის მოსწავლეებმა და უნივერსიტეტის სტუდენტებმა, რაც გარკვეული რეგულაციებისა და ცვლილებების შემოღებას ხდის საჭიროს. იმის გათვალისწინებით, რომ ხელოვნური ინტელექტის განვითარება შეუქცევადი პროცესი გახდა, შესაძლოა ამან განათლების სფეროს განვითარებისთვის პოზიტიური როლი შეასრულოს. ძალიან სასაცილო იყო, რომ ერთ-ერთმა უნივერსიტეტმა მაგალითად განაცხადა, რომ ჩვენ შეიძლება ძველ მეთოდებს დაუბრუნდეთ შეფასების, როდესაც პირისპირ ხდებოდა აი წარდგენა ამ ესეების ან პრეზენტაციების და ამით გამოვაბინოთ, რომ თვითონ ამ სტუდენტმა იშრომა თუ არა, მაგრამ ჩემი აზრით ესე რა თქმა უნდა ვერ დაუბრუნდებით ძველ მეთოდებს, უნდა გამოვიყენოთ ტექნოლოგიები და ალბათ ეს გამოიწვევს თვითონ შეფასების მეთოდოლოგიების ძირეულ ცვლილებას და განათლებას ამას მიყვება თან სწავლების პროცესის ძირეული ცვლილებას, როდესაც აქცენტი არ არის შეფასებაზე, არამედ აქცენტი გადადის თვით განათლებაზე შეფასების გარეშე. ალბათ აქეთკენ მივდივართ. იმიტომ რომ თვით განათლების ინსტრუმენტებშიც, მაგალითად მათემატიკის სწავლებაში მესია არის ძალიან კარგი პორტალი, რომელიც იყენებს ხელოვნურ ინტელექტს და აღმოჩნდა, რომ სწავლა ჩაატარეს და შეადარეს, აღმოჩნდა, რომ სკოლაში სწავლასთან და ამ პლატფორმით სწავლასთან შედარებით ორჯერ უფრო უკეთესად, ორჯერ უფრო მეტი არის, უფრო სწრაფად ხდება ათვისება. ანუ ეს უდგება იკვლევს, რომ რა სადა აქვს პრობლემა სტუდენტ მოსწავლეს და ამის მიხედვით აწვდის შემდეგ მასალას. დუოლინგოში არის უკვე ინტეგრირებული და ამ ტიპის სისტემებში ხელოვნური ინტელექტი და აი ამას ვერ ავირიდებთ და მე ვფიქრობ, სწორედ ეს არის ტექნოლოგიების ღირებულება, რომ ის გვაძლევს უკვე რამდენიმე წელია თვითგანათლების შესაძლებლობას და ალბათ ამას დაჭირდება თვითონ სისტემა, განათლების სისტემის ცვლილება, რომელიც პირველივე კლასიდან მოსწავლეს განუვითარებს თვითგანათლების უნარებს და გაუღვივებს აი ამ ცნობის მოყვარეობას არა შეფასებისთვის სწავლის, არამედ თვითგანათლებისთვის. იაპონიაში აკუტაგავას სახელობის ლიტერატურული პრემიის გამარჯვებული 33 წლის მწერალი რიე კუდანი გახდა, რომელმაც აღიარა, რომ ტექსტის დაახლოებით 5% ჩეტბოტმა, ChatGPT-მ დაუწერა. ამ შემთხვევამ აზრთა სხვადასხვაობა გამოიწვია. ზოგი თვლიდა, რომ მას ეს ჯილდო ეკუთვნოდა, ზოგს მიაჩნდა, რომ ჯილდო დაუმსახურებელი იყო და საერთოდაც ადამიანების შემოქმედებას მომავალში ხელოვნური ინტელექტი ჩაანაცვლებს. რასთან გვაქვს რეალურად საქმე? იმ ადამიანმა შეძლო პრომპტ ინჟინერიას ეძახიან, ანუ კარგად ჩამოაყალიბა რისი მიღება უნდა და ხელოვნური ინტელექტისგან. ეს დასაფასებელია. შეიძლება ეს არ არის ისეთივე ავტორი, როგორიც არის მაგალითად აკუტაგავა, მაგრამ მაინც ის არის ავტორი და თუ მან მოახერხა ხელოვნური ინტელექტთან ისე კარგად ემუშავა, რომ შემდეგ წიგნმა ჯილდო მიიღო, ტაში ეკუთვნის მასაც და ყველა ადამიანს, რომელმაც ამ მონაცემების შექმნაში წვლილი შეიტანა. თუმცა მეორე მხრივ იმ ადამიანებზე, ვინც თავის ხელით წერს და თავის ავთენტურობას დებს ნაშრომში, მათი ფასი იზრდება. და ეგ არის მთავარი ეკონომიკური პროგნოზი, რომ როგორც ადრე იყო მაგალითად ეხლა ხელით დამზადებული საათი გაცილებით ვირიღის, ვიდრე უბრალოდ დამზადებული საათი, ხო, ქარხანაში. ასე იქნება აი ამ კრეატიულ სამუშაოებზე. AI შექმნის რაღაცას, რაც გაცილებით იაფი და ხელმისაწვდომი იქნება და ასევე არტისტები მაგალითად ან წერლები თუ ჟურნალისტები შექმნიან რაღაცას, რაც გაცილებით ძვირიერება და ადამიანებს უკვე არჩევანი ექნებათ, რომელი უნდათ. იაფი მარტივი ხელმისაწვდომი თუ ძვირი, უფრო ავთენტური, უფრო კრეატიული და უფრო ადამიანური. Vote is closed and it is adopted. Congratulations on this seminal work. როგორც ყველა სხვა ტექნოლოგიური სიახლე რისკებთან არის დაკავშირებული, ასევე არის ხელოვნური ინტელექტიც. სწორედ ამიტომ ევროკავშირმა დაამტკიცა კანონი, რომელიც ხელოვნურ ინტელექტს დაარეგულირებს, თუმცა საჭიროა განვასხვაოთ რეალური რისკები და არსებული მითები.
ყველაზე დიდი მითი რაც არის რომ აი მე რობოტიში ვილ სპიტთან ერთად მოგვიწევს სირბილი და რობოტები გამოგვეკიდებიან, რაც არ არის რეალური პერსპექტივა. ყველაზე დიდი რისკი, რეალური რისკი რაც შეიძლება იყოს არის რომ უნდენაც რაფად მოხდეს ტექნოლოგიის განვითარება, რომ ადამიანები ვერ მოემზადოთ დროულად იმ ცვლილებებისთვის, რომელიც მოხდება. მაგალითად, ხელოვნურმა ინტელექტმა დაიწყოს მაგალითად ჟურნალისტების ჩანაცვლება, ისე კარგად განვითარდეს ეს, ხო? არა, შეუძლებელია რომ ხელოვნური ინტელექტი ისე კარგად განვითარდეს, რომ ადამიანის გადამოწმება არ დაჭირდეს და ჟურნალისტის არ გამოვა ეგრე. მაგრამ თუ ისე სწრაფად განვითარდა, შეიძლება კომპანიებმა დაუშვან შეცდომა და თქვა რომ ჟურნალისტები მე მგონი აღარ გჭირდება. რა შეცდომა იქნება? ამ რისკის შემცირებაზე მუშაობს ყველა. თვითონ კომპანიები, საზოგადოებრივი ორგანიზაციები და რაც მთავარია სახელმწიფოები. მაგალითად ევროკავშირმა მიიღო AI აქტი, რომელიც უბრალოდ ამას ეთვალისწინებს, რომ დრო მიეცეს ადამიანებს და სახელმწიფოებს, ეკონომიკებს ამ ცვლილებების მოსამზადებლად. ამიტომ ამას შეიძლება დაუპირისპირდეთ მხოლოდ ჩვენი აზროვნების ცვლილებით, ერთი იმით, რომ გავხდეთ ადაპტირებადი, ანუ უნდა ვიცოდეთ, რომ შეიცვლება, ამისთვის ფსიქოლოგიურად მოვემზადოთ. და ვიყოთ მზადრო, ეს თუ შეიძლება არაუშავს, ანუ ჩემი აზროვნება არსად არ წასულა, მე არავარ ერთ პროფესიაზე მიბმული, მე არავარ ერთ საქმეზე მიბმული და მე ყოველთვის შემიძლია ეს ინსტრუმენტად გამოვიყენო და ჩემი საქმიანობა უფრო მაღალ დონეზე, ანუ კი არ გავაუქმო ჩემი საქმიანობა, ამიტომ უფრო მაღალ დონეზე ავიყვანო. და მეორე ის, რომ ჩვენ ვერ ვიქნებით ერთი ტიპის სფეროზე მიბმული, ანუ უნდა მივცეთ, ამას ვეუბნები ხოლმე მოსწავლეებს და სტუდენტებსაც, ჩათვალეთ, რომ თქვენი თაობიდან დაწყებული უკვე მთელი კაცობრიობა ვიქნებით მუდმივი თვით განვითარების მოდელში. ანუ აღარ ვიქნებით ისე როგორც მანამდე. ანუ მანამდე ადამიანი ცხოვრობდა ახალგაზრდობაში, იძენდა პროფესიას, მერე მთელი ცხოვრება ეს პროფესია ჰქონდა. ეს დრო მორჩა, აღარ არის ეს დრო. ერთი რაც უნდა ვთქვათ არის რომ ხელოვნური ინტელექტი არის იმდენად კარგი, რამდენად კარგებიც ვართ ადამიანები და ჩვენ მია შექმნილი მონაცემები. მაგალითად ხელოვნური ინტელექტი თუ და რაღაც კითხვას დაგვიბრუნებს რასისტულ პასუხს, მხოლოდ იმიტომ რომ ადამიანებიც რასისტები არიან რაღაც შემთხვევაში და ასეთ პასუხს ქმნიან. და ამიტომ არის ზუსტად ევროკავშირის და ყველა რეგულაციაც ამას ამბობს, რომ პროდუქტი, რომელიც ადამიანებამდე მიაღწევს და მათ გადაწყვეტილებებს, მათ მომავალს, მათ პროფილს შეეხება, უნდა იყოს ძალიან კარგად გატესტილი, ძალიან კარგ მონაცემებზე დაფუძნებული და ყველა რისკი უნდა კონდეს შემქმნელს გათვალისწინებული და მხოლოდ შემდეგ მივიდეს ადამიანამდე. ყველა ტექნოლოგიას ახლავს რაღაც რისკი და რაღაც შიში. მაგალითად ამერიკაში რომ შემოვიდა ორთქომავლის ძრავა, ყველა ამბობდა რომ ამერიკის ეკონომიკა დამთავრდა, იმიტომ რომ ეს ყველა სამსახურს გააქროს. ასევე ინგლისში როცა შემოვიდა პირველად საკერავი მანქანები, დადიოდნენ ადამიანები და ამტროდნენ ამ საკერავ მანქანებს, იმიტომ რომ ეშინოდათ რომ სამსახურები გაქრებოდა. ეხლაც ესეა, არსებობს რაღაც რაციონალური რისკები, რომელიც შემცირებაზეც ყველა მუშაობს და არსებობს ირაციონალური შიშები, რომლებიც ხელს უშლის და პირიქით გვაფრთხობს რომ ის გაცილებით დიდი და მეტი სიკეთე, რომელიც ხელოვნური ინტელექტს მოაქვს, გამოვიყენოთ და რა არის კიდევ ერთხელ რომ შევაჭაროთ. ცოდნა, სერვისებზე წვდომა, იქნება ეს ჯანმრთელობა, იქნება ეს განათლება, იქნება ზოგადად ინფორმაცია, სახელმწიფო სერვისები, მეცნიერება, ყველაფერს ასწრაფებს, აიაფებს, ამარტივებს და უფრო ხელმისაწვდომს ხდის. და ეს იმდენად დიდი სიკეთეა და ფაქტიურად გარდაუვალიც არის რომ აქეთ წავა ყველაფერი, რომ ეს რისკები და შიშები ვერ შეაჩერებს ამ განვითარებას და არც უნდა შეაჩეროს, იმიტომ რომ ადამიანებისთვის გაცილებით პოზიტიური, კარგი შედეგების მოტანა შეუძლია თან მთელი მსოფლიოს მასშტაბით, მათ შორის საქართველოშიც, ვიდრე რაღაც რისკები, რომლის დაზღვევა შეიძლება, რომლის გამორიცხვა და გამოსწორებაც გაცილებით მარტივად შეიძლება.